ხეს მინდა პატარა მოგზაურობა ჩავატაროთ გურიის სამთავროს ცენტრში არსებულ სოფელ ნაგომარში. ნაგომრის სამთავროში 1832 წლისთვის შედიოდა ახლომდებარე 64 სოფელი. უახლოეს წარსულში აქ მდინარე სუფსაზე იყო გაბმული ცნობილი საფეხმავლო ხიდი, რომელიც დღეისთვის უკვე სამანქანო ხიდით არის შეცვლილი. თავად სოფლის სახელწოდება ნაგომარი წარმოშობილია სიტყვისგან გომი, რაც შესაძლოა ნიშნავდეს ციხესიმაგრეს. ნაგომარი თავის დროზე გურიელების სამთრის რეზიდენციას წარმოადგენდა. ყოველწლიურად 28 აგვისტოს აქიმართებოდა მარიამოვის დღესასწაული და დიდი ბაზრობა, სადაც იმ დროისთვის წიგნებიც კი იყიდებოდა. ცნობილი ქართველი პოეტი სიმონ გუგუნავა და ექიმი დიმიტრი ერისთავი წარმოშობით ნაგომრიდან იყვნენ. თავად სოფლის ცენტრში იდგა პოეზიის სასახლე, ამჟამად ამ ადგილას კულტურის ცენტრი არის აშენებული, რომელიც უკვე აღდგენას საჭიროებს. სოფლის ცენტრში არსებული ლამაზი ისტორიული შენობების აგების ისტორია შეგვიძლია საკუთარი თვალით ვიხილოთ ძველ ქართულ მხატვრულ ფილმში ჭრიჭინა, სადაც ეს ადგილი არის გადაღებული. სოფელში ასევე შეგვიძლია ვნახოთ წმინდა მარინეს სახელობის ეკლესია, რომლის სახელწოდებაც ასევე გურიელებს უკავშირდება. ერთ-ერთ მათგანს, იასე გურიელს, თავისი დედის საპატივცემლოდ აუგია ამ ადგილას ადრე ტაძარი, რომელიც მერე დაინგრა, და ახლა ამ ადგილას უკვე ხვდებით თანამედროვე წმინდა მარინეს სახელობის ეკლესიას. მოსახერხებელი მდგომარეობა, ლამაზი ბუნება და საინტერესო ისტორიები განსაკუთრებულ ხიბს ძენს გურიის ორი რაიონის დამაკავშირებელ ამ ლამაზ სოფელს.